მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს მოყვარულებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის იშლება ტარო ასე თემაზე, როგორი იქნება მომავალი კვირა თქვენთან მიმართებაში. ნახოთ. როგორ ვხედავთ ჯერ მთლიანად კვირას, თელ კვირას, 7 დღეს როგორ ვხედავთ, მისი ხასიათი, მისი პოზიტიურობა, ხო? როგორი იქნება მომავალი დამდეგი კვირა, ნახოთ. მისი პოზიტიურობა როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. შევხედოთ. თქვენთან მიმართებაში. მინდა გითხრათ, რომ მომავალი კვირა იქნება ფიქრიანი, იქნება ცოტა სევდიანი სიყვარულთან დაკავშირებით. თქვენ გეგონებათ, რომ ეს სიყვარული რაღაცა მიიპარება, გადის თქვენგან. აბა ვნახოთ, რამდენად რეალურია ეს. ხომ არ გეჩვენებათ შემთხვევით, აბა ვნახოთ. ნახოთ, ესე იგი მომავალი კვირა ცოტა არ ყავს ასეთ შანსს, ასეთნაირად. ნახეთ რა ხდება. ეს ურთიერთობა, ეს კვირა თქვენ დაგანახებთ მისგან სიყვარულს, გესმით? მისგან დაინახავთ თქვენ სიყვარულს. აი რაღაცნაირად თითქოს, აი, ნახეთ, შეხედეთ, რვიანის კვერთხები ჩანს და თქვენ ხედავთ. პირველად ამოვიდა აი ეს, როგორი კვირა ჩანს, აი ეს. ნახეთ, შეხედეთ, როგორი ფერებია და როგორი განწყობა, ხედავთ, ემოციური გარღვევა და ქალი, რომელიც დარდობს, აი რაღაცა მიიპარება სიყვარული გრძნობები, ხო? რაღაცა მორევია და აი რაღაც ჩადის ეს რაღაცა თასები და რაღაც ესეთი. მიიპარება, ასე ვთქვათ, ეს გრძნობა და შემდეგ როგორი განვითარება ექნება აი ამ სიტუაციას და ამოვიდა ეს. ნახეთ. რვიანის კვერთხები. ესე იგი სიტუაცია შეიცვლება რადიკალურად. რადიკალურად თქვენი განწყობა, მისგან მონატრება, თქვენ დაინახავთ მისგან მონატრებას. აი როგორც ვინილის პლასტინკას, ვინილის ფირფიტას რომ გადავატრიალებთ მეორე მხარეს და სხვა სიმღერებს დაუკრავს, ხო? აი რაღაც აი ესე შეიცვლება პიროვნება თქვენთან მიმართებაში. უკაცრავად მოდელურმა ამერიკა. მოკლედ აი ასეთი სიტუაცია ჩანს. მისგან დიდი სურვილი, დიდზე დიდი. ეს არის სექსუალური სურვილი, რაღაცა ესეთი ენერგია, ტემპერამენტი, სიყვარული და მოკლედ უზარმაზარი მუხტი. მოდით ვნახოთ ახლა, კი ბატონო, გასაგებია რომ კვირა ასე ჩანს და კვირის მოვლენები. აბა ვნახოთ ერთი თქვენ როგორ ჩანხართ თქვენ. მომავალ კვირას, დამდეგ კვირას, ხო? აი კვირა რომ მოდის 7 დღის განმავლობაში, როგორ ჩანხართ თქვენ ნახოთ. ნახოთ, როგორ ჩანხართ თქვენ აბა მომავალ კვირას. მომავალი კვირა და ეს თქვენი გრძნობები. ნახოთ. თქვენ თავს იკავებთ. ნახეთ? აი ნახეთ. ფაქტის წინაშე კი არა და რაღაცა სიტუაცია არის, რომელიც ასე ვთქვათ გიზიდავთ, რომ მოდი რაღაც აი ესე სიტუაცია გიზიდავთ, თქვენთვის ძალიან მისაღებია, მაგრამ თავს იკავებთ. თქვენს უპირატესობას გრძნობთ, იმიტომ რომ ნახეთ მთავარი კვერთხი ხელში გიჭირავთ. თქვენს უპირატესობას გრძნობთ და თან ფიქრობთ, შევდგა თუ არა ფეხი, მაგრამ ნახეთ კიდევ სხვა მნიშვნელობასაც გეუბნებით. ფეხის შედგმა გინდათ, მაგრამ ნახეთ ბარიერი აქ. ბარიერი. გეღობებათ რაღაცა, ღობია ხო აქ. ესე იგი არის რაღაცა მიზეზი, რომელიც თქვენ გიშლით ხელს, რომ გადაადგათ ნაბიჯი. სურვილი არის ერთი, მაგრამ შესრულება და განხორციელება კიდე მეორე საკითხია, ხო ესეა. თავს იკავებთ მოკლედ. აი, თავს იკავებთ. ესე ჩანხართ თქვენ. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი, რაც შეეხება ურთიერთობას, აი ესეთი ჩანს პირადი ურთიერთობა მომავალ დამდეგ კვირას 7 დღეში. აი ასე. მოდით ახლა გადავიდეთ კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. ნახოთ მომავალ კვირას კარიერა, ფინანსები და ბიზნესი როგორ ჩანს. თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესის ამსახურება და ასე შემდეგ. აქაც ნახეთ ესეთი სიტუაცია იგივე ამოვიდა. ეს კარტი ამოვიდა. კარიერაში და ბიზნესში ცოტა არ იყოს ფინანსურად არ ხართ კმაყოფილი. Ამაზე ბევრს ფიქრობთ და ფიქრი ხო იცით რომ ენერგია ამ ფიქრთან ერთად ენერგიაც იხარჯება, ნერვიულობთ მოკლედ. არ უნდა ამას ნერვიულობა. Დაიწყეთ სხვა სამსახურის ძებნა. ან და მოითხოვეთ ხელკასის მომატება. Ai რაღაც ესე. Თქვენ იმდენი გაქვთ ახლა შემოსავალი რომ აი მომჭირნეთ ხართ, მომჭირნეთ რომ საკუთარ თავს ბევრ რამეზე ეუბნებით უარს, რომ თანხა არ დაგაგდეთ და უშოთ სხვა რამეზე. ვნახოთ აბა გამართლება სხვა სამსახურში თუ იქნება ასეთი რამე. Amazon დაკავშირებით გაქვთ ხელვა და ემოციური გარღვევა, აი, ჩანს ნერვიულობა. და მეორე არკანი ეს არის ნახეთ, უნდა მოინდომოთ ჩემო კარგო, წინ იყუროთ და არა უკან. აქ ჩანს ორიანის კვერთხი, კვერთხების ორიანი. ვერ გადაგიწყმეტიათ როგორ მოიქცეთ. Ფინანსებთან დაკავშირებით ვამბობ. Წამოხვიდეთ თუ არა იმ ძველი სამსახურიდან. იყურებით სიძველეში, გესმით, აი წარსულში ხართ ჩარჩენილი, იმ დროს როცა პერსპექტივა წინ უფრო კარგი გაქვთ. Გესმით, უფრო კარგი და უფრო როიტყვიან წელში გამართული იქნებით. Ხედავთ, აი ეს არის თქვენი მომავალი. და ეს კიდე წარსული, წარსულისკენ იყურებით. არ გინდათ გამოდით ამ წარსულიდან. Შეცვალეთ რაღაცა, შეცვალეთ. როცა ბიზნესშიც ასე არის, როცა რაღაცას მივაღწევთ, რაღაცას საქმეს და დაინახავთ თუ არა რომ იქიდან აღარ არის ისეთი შემოსავალი, ხო? შეცვალეთ კურსი და წამოიწყეთ სხვა საქმე, ან და სამსახური შეიცვალეთ. ხო, ну ის ხო არის რაღაცა ის ციკლი, ის შემოსავლიანობის რაღაცა ის არხი იწურება. Თავის ენერგიას კარგავს, თავის მუხტს კარგავს და ამ დროს უნდა შეცვალოთ სხვა სამსახურით, სხვა კრეატიული გეგმებით, იდეებით და ასე შემდეგ. Შემდეგ ვნახოთ ახლა თქვენი ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს დაუშვათ ჯანმრთელობის საკითხი. Ვნახოთ მომავალ კვირას, მომავალ დამდეგ კვირას, როგორ ვხედავთ თქვენს ჯანმრთელობას. თქვენს ჯანმრთელობას. Ჯანმრთელობის პრობლემა და საფიქრალი გაქვთ წარმოიდგინეთ. არ ვიცი, საერთოდ მონეტები ტაროში არის კენჭები, ქვები. შეიძლება ნაღვლის ბურჯი იყოს კენჭი, შეიძლება თირკმელში, შეიძლება შარდის ბურჯი, მაგრამ არ არის საშიში. არ არის ისეთი სანერვიულობა, უნდა მიხედოთ, მეტი არაფერი. აბა ვნახოთ გაგრძელება. Ემოციური ხართ. Დაარდობთ ყველაფერზე. ნახეთ. Ყველაფერზე დაარდობთ გადაჭარბებით. არ უნდა ამას დარდი. დარდი არაფერს არ შველის. იმოქმედეთ. პოზიტივი. პოზიტივი და აფირმაციები წააშველეთ. მე ვარ წარმატებული. მე ვარ ჯანმრთელი. მე ვარ კარგი სპეციალისტი, მე ვარ მწოდნე და ასე შემდეგ აფირმაციები თქვით, როგორიც გინდათ რომ იყოთ. მე მაქვს კარგი სამსახური. აი ასე. შემდეგ თქვენი ჩანაფიქრი მომავალ კვირას. ვნახოთ ერთი როგორ ჩანს. თქვენი ჩანაფიქრი მომავალ კვირას. 1 2 რასაც ხედავთ. თქვენი ჩანაფიქრი მომავალ კვირას. ისევ და ისევ თქვენი ემოციურობა ამოვიდა და ისევ და ისევ თქვენი მონანიებუნება. თითქოს რაღაცას არ პატიებთ საკუთარ თავს, რაღაცას ინანიებთ და ასე შემდეგ. შემოკარგებო დროულად აპატიეთ საკუთარ თავს და განაგრძეთ ცხოვრება მომავლისკენ, განაგრძეთ ნაბიჯების გადადგმა. როდემდე უნდა იყოთ აი ამ ასე ვთქვათ საკუთარი თავის დასჯაში, როდემდე უნდა გყავდეთ საკუთარი თავი ესეთ დასჯილი. Გასაგებია მიხვდით თქვენს დანაშაულს, ხო? Თქვენს გადადგმულ ცდარ ნაბიჯებს, ხო? Როდემდე შეიძლება ასე, ხო? გამოდით ამ მონანიე მდგომარეობიდან და განაგრძეთ ცხოვრება პოზიტივით, გაიღიმეთ, უფრო გაგიადვილდებათ ცხოვრება და როგორი განწყობითაც იქნებით, ისეთი სიტუაციები მოვა. იმ სიტუაციებს მოიზიდავთ. ხო გესმით? Pozitivul განწყობაზე იქნებით პოზიტივი შემოვა. Ნეგატიურ განწყობაზე იქნებით და ნეგატიური აზრები გიტრიალებთ თავში, ნეგატივს მოიზიდავთ. ხომ არ გინდათ თქვენ რომ ნეგატივი იყოს, თქვენი ცხოვრება, ხომ არ გინდათ რომ კიდე ცუდი რაღაცები მოხდეს, რაც მოხდა წარსულში, ის გაუშვით წარსულში. მორჩა. დაასრულეთ ეს წარსულზე ფიქრი და ნეგატივზე ფიქრი. ნახოთ ახლა თქვენს მომავალს როგორ ვხედავთ. Tundaz damdeg კვირას 7 დღეში და თუნდაც აი ამ კვირის გადასახედიდან მომავალში. ნახოთ როგორ ხედავთ თქვენს მომავალს. Თქვენი მომავალი იქნება ფრიად კარგი. აბა როგორ არ გავჩერდე აქ და როგორ არ შევწყვეტოთ აროს გაშლა, როცა ასეთი გადასარევი და შესანიშნავი პროგრამა მოვიდა თქვენთვის, მომავალი, ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა, უზარმაზარი, ფინანსური სიკეთეები და ასე შემდეგ. Კიდევ რაღაცა გზები გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება პირადი საკითხებიც, გამართლება და ყველაფერი. ღვთისმადლი შეიძლება ითქვას რაღაცა სამყარო გადმოგხედავთ განსაკუთრებულად, იცით, იმიტომ რომ თითქოს თქვენ იმსახურებთ ამას. Იმსახურებთ და მიიღებთ კიდევაც. ოღონდაც გაიღიმეთ, იყავით მეტად პოზიტიური. Თუ დაუშვათ, ფიქრობთ, რომ დღეს არ გიმართლებთ, ხვალ გაგიმართლებთ, იმიტომ რომ ცხოვრება არის აღმავალი და დაღმავალი გზები. Თუ ეხლა დაღმავალი გზით მიდიხართ, აუცილებლად ამას მოყვება აღმავალი გზები. და ამიტომ თქვენ თვითონაც თქვენი განწყობით ეს ყველაფერი უნდა დააჩქაროთ ეს პროცესები, თუ თქვენ ჩარჩებით წარსულში, მაშინ გახანგრძლივდება ეს დაღმავალი სვლა, ხო გესმით? და უნდა მისცეთ საშუალება, სამყაროს უნდა დაეხმაროთ, რომ აი ეს აღმავალი სიტუაციები მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. მოკლედ დასკრინეთ, შემოგარგებო ეს ორი არკანი, როგორც პროგრამა, შეინახეთ მობილურებში და არავის არ აჩვენოთ, ვინც მიყურებთ ახლა. ეს არის ჩემი არხის გამომწერებისთვის. შეინახეთ მობილურებში, ეს იყოს თქვენი პროგრამა მომავლისთვის. ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა, წარმატება და ასე შემდეგ, ბედნიერება ყველა საკითხში, გამართლება. Აი ეს. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. Ვინც იწერს ტაროს არხს ეხლა, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული და ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არა. Ყველას უღრმესი მადლობა თქვენ შემოკარგებო, რომ მიყურებდით, მისმენდით თავიდან ბოლომდე. ეს იყო საჯარო გაშლა და განვიხილეთ დამდეგი კვირის ამბები, ასპექტები, როგორი იქნება მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში და თქვენ როგორი იქნებით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც ამოტივაციოდ ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც საჯაროდ მოგესურვება ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ დამი მესიჯებს, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩაკითხვებით, თქვენივე დაინტერესებით. Თქვენ დასვათ შეკითხვას ტაროსთან. Მორჩა და მიიღებთ პასუხებს, ინფორმაციას. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაბრწყილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.